Компания, რომელიც მეცხრე არხის აპარატურას არემონტებდა, პრობლემების შეექმნა. დავით ზილფიმიანს პირველი სტერეოს და სტერეო პლუსის წილი დაუყადაღეს. ზილფიმიანმა დღეს დახმარებისთვის იტალიის საელჩოს მიმართა და მისთვის შექმნილი პრობლემები დიპლომატებთან ერთად განიხილა. დავით ზილფიმიანმა საკუთარი წილი მის იტალიელ შვილს გადასცა, რის გამოც კომპანიის ერთ-ერთმა მეწილემ, გელა ბეჟუაშვილმა, მას სასამართლოში უჩივლა. ზილფიმიანი სასამართლოს გადაწყვეტილებას უსამართლოს უწოდებს. მე მთხოვა ჩემმა კოლეგამ, მათთვის შემეკეთებინა, ჩვენ გვაქვს კონტრაქტი ტექნიკურ მომსახურებაზე TV9-დან და ეტყობა კი არა, ეს დააკავშირეს იმასთან, რომ რაღაცა კავშირში იყო ივანიშვილთან და მიზეზი გახდა, მე ვფიქრობ ეს, თუმცა ჩემი შვილი, მე პატრონე გახდა პარასკევს, მაგრამ მე ისევ შეცვალეს და აღარ არის მე პატრონე, საერთოდ არ იცნობს ივანიშვილი.